დღეს ქალთა საერთაშორისო დღეა. ეს დღე 1910 წლიდან ყოველ 8 მარტს აღინიშნება. 1991 წელს იყო მცდელობა საბჭოთა კავშირის მიერ დაწესებული დღესასწაული 3 მარტი დედათა დღით ჩაენაცვლებინათ. თუმცა ტრადიციული დღესასწაული კვლავ ძალაშია და 8 მარტი საქართველოში ყოველ წელს აღინიშნება. 8 მარტს მანდილოსნები განსაკუთრებული ყურადღებით სარგებლობენ, რადგან საყვარელი ადამიანებისაგან მილოცვებსა და საჩუქრებს იღებენ. დღევანდელი დღე საქართველოში უქმედაა გამოცხადებული. Ყველა ქალს გილოცავთ ფრავარს, ზბენიერებას გისურვებთ და წარმატებას ცხოვრებაში. Პირველში ვილოცავ ყველა მანდილოსის ქალთა დღეს, ყოველდღე მეტოს ყველა ჩემს მეგობრებს, რომლებიც ახლა უნდა ნახო და ყველაფერს საუკეთესოს ვუსურვებ ყველა მანდილოსს. ყველა ქალს ვილოცავ ფრავარს და ეს ყოველი კი ჩემს სტუდენტებს მიმაქ.